გამარჯობა ეთერში დღის ამბები 4-ზე მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. მთავრობა დაესწრება 2 მაისს პრეზიდენტის ბოლო გამოსვლას პარლამენტის წინაშე. ირაკლი კობახიძემ ცოტა ხნის წინ ჟურნალისტებს უთხრა რომ ამის ალბათობა არსებობს, არგუმენტი მისთვის გასული წლების პრაქტიკაა, როცა მთავრობა კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით საპრეზიდენტო გამოსვლებს ბოიკოტს არ უცხადებდა. წინა პრემიერისგან განსხვავებით, პრეზიდენტი პარლამენტში დაძაბულ ფონზე მიდის. მისი ურთიერთობები უმრავლესობასთან არასდროს იყო ჰარმონიული, მაგრამ შეწყალების სკანდალმა ის კიდევ უფრო დაამძიმა. მარგოლაშვილის ბოლო განცხადება ასეთია, რომ შავ პროპაგანდას გავს ის ტექსტები, რაც მას ესმის. ვისმეთ მავნებელი პრეზიდენტი, რომ ძირს უფრთხრის უსაფრთხოებას, არ ვიცი ვინ წერდა ამ ტექსტებს ენკავედეს ნარჩენი პრესამსახური თუ ვინმე სხვა. ეს ციტატაა პრეზიდენტის განცხადებებიდან. არჩევნებში ჩვენი კანდიდატი გაიმარჯვებს, ამბობს ირაკლი კობახიძე. იმ ფონზე, როცა უმრავლესობა საპრეზიდენტო არჩევნებში კანდიდატი არ ყავს, კანდიდატზე შეთანხმებამდე უმრავლესობას შიდა თანხმობა აქვს მისაღწევი. უმრავლესობის ხდომა ჯერ არ ჩანიშნულა, თუმცა ფაქტია, რომ ურჩ დეპუტატებთან ინდივიდუალური კომუნიკაციები მიმდინარეობს და ისინი ხმაურიანი განცხადებებისგან უკვე თავს იკავებენ. ირაკლი კობახიძის ინფორმაციით ხვალ იქნება ხდომის შესახებ კონსულტაციები. აი ამ ფონზე გუშინ პრემიერმა თქვა, რომ არ უნდა დავივიწყოთ იმ ადამიანების წვლილი, რომლებიც ოცნებას პირველივე დღიდან გვერდში ედგნენ. პრემიერი სხვა პარტიულ ლიდერებთან ერთად რეგიონში დადის და პარტიულ კონფერენციებს ესწრება. ოცნების შიგნით რამდენიმე კვირიანი დაპირისპირების ფონზე პრემიერის მეორე განცხადება იყო ეს, რომელიც პარტიაში სტაჟიანი თანაგუნდელების მხარდაჭერად შეიძლება აღვიქვათ. პირველი განცხადება ეს იყო გედევან ფოფხაძის უმრავლესობიდან შესაძლო გასვლის დროს. ჩვენი სტუმარია ნუკრი ქანთარია, ის ქართულ ოცნებას წარმოადგენს. ბატონ ნუკრი, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენი ინფორმაციით დეპუტატთა ნაწილს აქვთ ინდივიდუალური შეხვედრები პარტიის ლიდერებთან. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ თქვენც ჰქონდათ ცოტა ხნის წინ შეხვედრა. შეგიძლიათ თუ არა გვითხრათ ვისთან და რა ტიპის კომუნიკაცია გაქვთ უმრავლესობის საერთოს ხდომამდე? გამოსალმებით და მოხარულებაა და აღმოვნდით ეთერს, ვისურვებთ ყოველივე. მადლობა. რაც შეეხება თქვენ კითხვას, მე მიმაჩნია რომ ეს არ არის პირადი მოტივი, რომ ახლა ამ თემაზე კონკრეტულად პარლამენტის ხელმძღვანელობასთან დავიწყო შეხვედრები. ეს არის პრობლემები, რომელიც არ გამომდინარეობს პირადი მოტივიდან, ამიტომ ვფიქრობ, რომ უნდა მოხდეს საჯაროდ ისევ აი ამ დიდ შეხვედრა, რომელიც დაანონსებულია, იქ უნდა მოხდეს აი ამ პრობლემების ჩამონათვალი და იქვე უნდა გაირკვას და იმედი მაქვს, რომ უახლოეს დღეებში ალბათ ასეთი შეხვედრა ჩატარდება. თქვენ პრემიერთან კომუნიკაცია არ ქონიათ, იმიტომ რომ ჩვენი ინფორმაციით პრემიერს აქვს შეხვედრები დეპუტატებთან? არა, პრემიერთან მე მაქვს ხოლმე კომუნიკაცია და არაფერი ამაში დასამალი არ არის, მე სხვადასხვა თემებზე და ხშირადაც კი, მაგრამ ამ თემასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა გარკვეული თქვენ როგორც აღნიშნეთ, რომ ამის შემდეგ რაღაც შეწყდა განცხადებები და მწვავე საჯაროდ განცხადებები შეწყდა, უკვე დიდი ხანია და შეხვედრებიდან არ არის გამოწვეული, უბრალოდ ჩვენ გადავიტანეთ და ვფიქრობთ, რომ საქმიან რეჟიმში გადავიდეთ და ამის გამო არა ტელეეთერებიდან ვესაუბროთ ერთმანეთს. ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ არა ის, რომ ვინმე დაუშვათ რაღაც გარკვეული ინსტრუქციები მოგცა ამასთან დაკავშირებით. არა, მე პირადად მგონია, რომ შეხვედრაზე უნდა მოხდეს განხილვა, უნდა იყოს საქმიანი და არა დაუშვათ რაღაც ინდივიდუალურ შეხვედრებით ჩაიჩქმალოს ის პრობლემა, რომელიც არსებობს, იმიტომ რომ ბატონო ნუკრი, არა, გასაგებია რომ დიდი შეხვედრა უნდა იყოს ყველას მონაწილეობით. დაუხუჭავს და პრობლემა გაქრება, არ გაქრება, დიახ. ბატონო ნუკრი, გასაგებია რომ უმრავლესობის საერთო შეხვედრა უნდა იყოს, თუმცა იმ დღეს ჩვენ ნახეთ კადრები პარლამენტის დერეფანში გადაღებული, თქვენ და მამუკამ დინარაძე კეთილგანწყობილები ერთმანეთის მისამართით, ასევე ნახეთ ჭიჭინაძე, რომელმაც ტონი შეცვალა, ანუ რჩება შთაბეჭდილება, რომ მოხდა აი ამ კერების გაუვნებელყოფა, ასე ვთქვათ, ურჩი ახმაურიანი, ანუ კმაყოფილო დეპუტატების გაუვნებელყოფა, ანუ თქვენ
ჩვენთან, ჭიჭინაძესთან რაღაც ინდივიდუალური კომუნიკაციები არსებობდა, ვინაიდან უმრავლესობის საერთო სხდომაზე, ეს ვთქვათ, უფრო მომბალებიან, როგორ ვთქვა, არ ვიცი, აი უფრო ვთქვათ, ნაკლებად აგრესიულები მიხვიდეთ. აიცით რა არის, ხო, ყველას თავის შეხედულება აქვს ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მაგრამ მე არავისგან პირადი რაღაც მოტივი არ მათ მამუკამდინარაძესთან არ მაკავშირებს, რომ ახლა მე მას ავდგე და აგრესიულად ვისაუბროთ ჩვენ ერთმანეთთან. არა, პრობლემაა და ამ ეს პრობლემა უნდა მიუახლოვდეთ პრობლემას, და თუ ახლა ვინმეს გონია, რომ პრობლემას კი არ უნდა მიუახლოვდე, უნდა თვალი დახუჭოდა, სხვების დახუჭავენ თვალებს და ამიტომ პრობლემა გაქრება, ეს ასე არ მოხდება. პირიქით გაიზრდება. არ ამგონია რომ ასეთი რამ ვინმეს კონდეს აზრად, ხო? ამიტომ ბუნებრივია რომ ახლა ჩვენ არა ვართ იქ ასეთი ინდივიდუალურად დაპირისპირებულები პიროვნულად, რომ ეს იყოს შესამჩნევი. აქ არის სხვადასხვა განსხვავებული აზრები, მათ მიაჩნიათ ალბათ სხვანაირად, ჩვენ სხვანაირად მიგვაჩნია, მაგრამ ეს ყველაფერი დაკავშირებულია მაინც ამომრჩეველთან და ისევ ამბობ ხაზგასმით, არა პირად რაღაც გარკვეულ სარგებელთან. ასე რომ დაველოდოთ ამ შეხვედრას, ვფიქრობ რომ ეს იქნება გადამწყვეტი, შეიძლება იყოს აი ამ პრობლემების ჩამონათვალი, მე რამდენად ჩვენ შევთანხმდებით იმაში, რომ ამ პრობლემებს უნდა აუცილებლად გადამწყვეტში რა იგულისხმება, ბატონო კლი, შესაძლოა რაღაც ფრთის ოცნებიდან გამოსვლით დასრულდეს, თუ საერთო შერიგები, თუ აი გადამწყვეტი რა შეიძლება იყოს? თუ კი ორივე მხარეს ჩვენ გვინდა რომ შევასრულოთ ის განაპირები, რაც ამომრჩეველს მივეცით, და აქ იქნება საუბარი ბუნებრივია, როგორც შიდა პარტიულ პრობლემებზე, რომელიც წარმოიშვა, ასევე რასაკვირველია საზოგადო სტრატეგიაზეც, და აი ამაში თუ იქნება თანხმედები, ბუნებრივია რომ ჩვენ აუცილებლად ერთად შევეცდებით, რომ გავაგრძელოთ ეს საქმე. ორივე მხარეს უნდა გვინდოდეს ჩვენ, რომ მოვნახოთ სწორედ საქმიანი დამოკიდებულება და არა პირადად ვისრა სარგებელი დარჩება ამით. აი როგორც კი ამ თვალსაზრისით შევხედავთ მაშინ მოვლენას, ეს ყველაფერი შეუმჩნეველი არც თქვენთვის დარჩება და არც საზოგადოებისთვის. ამიტომ ვამბობ, რომ გამუდმებული საუბარი ტელეეთერებით ფიქრობ, რომ აზრს კარგავს და საჭიროა სწორედ პარლამენტში უმრავლესობამ მთელი ენერგიის აკუმულირება მოხდეს იმისათვის, სწორედ რომ ეს ყველაფერი მოხმარდეს საზოგადოებას, ამომრჩეველს და იმ დანაპირებს, რომელიც ჩვენ მიცემული გვაქვს ჩვენი მოსახლეობის. ბატონ ნუკრი, პრემიერი გუშინ მიმართავდა პარტიულ აქტივს იმერეთში და ასეთ რამეს ამბობდა, რომ არ უნდა დავივიწყოთ იმ ადამიანების წვლილი, რომლებიც პირველივე დღიდან გვერდში ედგნენ ოცნებას. ეს მისი განცხადება შეიძლება თუ არა აღვიქვათ უფრო სტაჟიანი თანაგუნდელების მხარდაჭერად, მაგალითად უფრო თქვენს მხარდაჭერად, ვიდრე მაგალითად მამუკა მდინარაძის, ან უფრო ჭიჭინაძის მხარდაჭერად, ვიდრე ვანო ზარდიაშვილის და ასე შემდეგ? ვერ გეტყვით, მე მგონია პრემიერს აქვს ამ შემთხვევაში ისეთი დამოკიდებულება, რომ უნდა გაუფრთხილდეთ ყველას, რასაკვირველია, და ამბობს, რომ არ უნდა დავივიწყოთ ის ხალხი, რომელიც შეადგენდა ძირითად ღერს. ეხლა თუ ეს შემოიფარგლება სიგელების დარიგებით, ხო, დიდი ბატონობა ვიტყვით, მაგრამ თუ ეს იქნება სწორედ ის, რომ გადაწყვეტილების პროცესში უნდა ჩაერთოს ეს ხალხი, ეს მეორე ამბავია და ეს ყველაფერი გამოჩნდება. ბატონ უკრი, თუ პრემიერის სურვილია რომ თქვენი ღვაწლი იყოს დაფასებული სათანადოდ, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ მისი სურვილიცაა, რომ თქვენ იყოთ გადაწყვეტილების პროცესში, ასე იგებთ ამას? და თუ ეს ასეა, მაშინ ვინ ეწინააღმდეგება ამას, ირაკლი კობახიძე? ხო, აი ეს ყველაფერი ალბათ გამოჩდება, თუ ირაკლი კობახიძეს აქვს ამ შემთხვევაში სრულიად განსხვავებული დამოკიდებულება, ესეც გაირკვევა და ამიტომ გვინდა, რომ ეს არ იყოს წინასწარ უკვე საჯაროდ განხილვების საგანი და ჯერ მოხდეს შეკრება, დაველაპარაკოთ ერთმანეთს, ვინ რაში ცდება, რა ხდება, აღმოვაჩინოთ ამ შეცდომის თუნდაც გამოწვევი მიზეზები და საერთოდ ესე უნდა მიუდგნენ გონიერი ხალხი
ფიქრობ პრობლემას და არ ამ დაუშვა ტელეეთერებით ერთმანეთთან საუბრეთ. ეს იყო პირველი რაღაცა გარკვეული რამდენიმე დღე, რომელიც არ იყო ჩვენგან დაწყებული, მინდა პირდაპირ გითხრათ. გედი ფოფხაძის გასვლა, არ გასვლა, ეს იყო ერთგვარი დეტონატორის როლი ქონდა გედის განცხადებას და ახლა ისიც მთავარი ამ შემთხვევაში ეს არ არის გედის დარჩენილია უმრავლესობაში. მთავარია ის თუ რა პრობლემები დაგროვდა და რამდენად შეყოფა ჩვენ სწორედ ამის აღიარებას და გვეყოფა თუ არა იმის ძალა, რომ ჩვენ ეს პრობლემები გადავჭრათ და მოვახერხოთ ერთიანად ისევ უმრავლესობის ენერგიით მოვახერხოთ ისევ წინსვლა და ზრუნვა სწორედ იმაზე, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, რასაც ითხოვს ჩვენგან ჩვენი საზოგადოება. ანუ თქვენ როგორც მივხვდი, სიგელები და თქვენ ზღვაწლზე საუბარი კი არ გინდათ, არამედ გინდათ, რომ აქტიურად იყოთ ჩართული საპარლამენტო მუშაობაში და უმრავლესობის წიაღში გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ბუნებრივი არის ეს, მე მგონი ბუნებრივია, თუ ვარ მე ამ ადგილას და ვართ ჩვენ ამ ადგილას, ბუნებრივია ჩვენ პასუხისგებლობას თუ ვიზიარებთ, უნდა გავიზიაროთ ასევე, უნდა ვიყოთ გარკვეულ გადაწყვეტილებაში და არა გამზადებული გადაწყვეტილება, ზე მე გქონდეს დაუშვათ ამაზე პასუხისგებლობა, რანაირად ხო ეს ხო ერთმანეთთან კავშირში არ არის. ამიტომ მგონია, რომ ყველაფერი ეს მოგვარებადია და შეიძლება რომ მოგვარდეს ეს ამბავი სწორედ საქმიან ვითარებაში, ისე ვამბობ, საქმიან ვითარებაში და ვინ როგორ რანაირად რომელ ადგილას, ახლა ამაზე არ არის საუბარი, ისევ გეუბნებით, მე პირადად აქედან არავითარ პირად სარგებელ სარველი, მე მხოლოდ და მხოლოდ მიზანი ის არის, რომ მე ჩემი მონაწილეობა არ იყოს გაცრუების საგანი საზოგადოებისათვის და ისეთ განწყვეტილებები არ იყოს მიღებული, რომელშიც კარგი, თქვენ ამბობთ, რომ არ ვიქნები ჩართული და ამ დროს პასუხისგებლობა უნდა გავიზიარო, ხო? მე და სხვა ნებისმიერი დეპუტატები. ბატონო კრი, აი პარლამენტის თავმჯდომარისგან გავიგებთ როგორია მისი პოზიცია, ასეთი რამ თქვით, თქვენ დანამდვილებით იცით იმ განცხადების პარალელურად, რაც მე წაგიკითხეთ, როგორია პრემიერის პოზიცია, ანუ მისი პოზიცია, რომ თქვენ ყველანი მონაწილეობდეთ გადაწყვეტილების მიღების პროცესში თუ პრემიერის პოზიციაც არის თქვენთვის ამ შეხვედრაზე დასაზუსტებელი? არა, პრემიერმა არაერთხელ გამოხატა სწორედ ასეთი დამოკიდებულება და მე ეჭვი არ მეპარება, რომ მას თითოეული წევრი არის მისთვის მნიშვნელოვანი უმრავლესობის და უფრთხილდება და ცდილობს სწორედ რომ იყოს გამაერთიანებელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ის ამას არაერთხელ ამბობს, ასე რომ მე ამ შემთხვევაში არ მაქვს საფუძველი, რომ ეჭვი შევიტანო პრემიერის განცხადებაში. ანუ ის გამაერთიანებელია და პარლამენტის თავმჯდომარე რო დამყოფი? არა, ასე არ მინდა ახლა ამ შემთხვევაში ვთქვა, მაგრამ მე ვამბობ ამ პრემიერზე, ეგ თქვენ ბრძანეთ. მე ვამბობ პრემიერზე ამ შემთხვევაში, რომელიც მაქსიმალურად თავიდანვე სხვათაშორის ცდილობს და ეს არა იმიტომ, რომ რომელიმე კონკრეტული პიროვნება დაუშვათ არ განაცხადდეს, არა, ამაზე არ წედაზე და იმაზე არ არის საქმე. აქ არის საზოგადო საქმეზე საუბარი და ამ საქმეს ჭირდება, მე მგონი, ერთი სულის კვეთება. არა ერთნაირობა, ეს მინდა ცალსახად იყოს ახმული, არა ერთნაირობა, არამედ ერთიანობა. და აი ეს ერთიანობა თუ რამდენად როგორ არის და რა ფასეულობებზე უნდა იყოს დაყრდნობილი, სწორედ ამას კიდევ ერთხელ ჩვენ ვფიქრობ, რომ ამ შეხვედრაზე აუცილებლად განვიხილავთ. ძალიან დიდი მადლობა, ნუკრი ქანთარია იყო ჩვენი სტუმარი. ხვალ სავარაუდოდ დაზუსტდება, როდის შეიკრიბება უმრავლესობა, რა ფორმატით, რა დროს, როგორი ფორმატით, ვისი თანდასწრებით და შემდეგ უკვე გავიგებთ რა ტიპის გადაწყვეტილება იქნება მიღებული. თქვენ უსმენთ ნუკრი ქანთარიას, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ სიგელები კი არ გვინდა, არამედ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართულობა და მონაწილეობა. გია ხუხაშვილთან ერთად ჩვენ შევაფასებთ უმრავლესობაში მიმდინარე პროცესს და ამ ფონზე პრემიერის განცხადებას გუშინდელსაც და პრეზიდენტის სავარაუდო ვიზიტს პარლამენტში. ბატონ გია, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე მინდა კითხოთ, თქვენ რა შთაბეჭდილება და
დაგჩათ, რომ რის გამოა რეალურად ეს დავა, რომ რაღაც მცირე ჯგუფი მართავს საპარლამენტო ცხოვრებას და დანარჩენებს სურვილი აქვთ მასში მონაწილეობის, თუ ეს არის პრემიერსა და პარლამენტის თავმჯდომარეს შორის რაღაც ორი ცენტრი შეიქმნა და ვინ რომელ ცენტრთან გააიგივებს თავს, აი რეალურად რა პროცესი მიდის თქვენი დაკვირვებით? ხო, ნუ ახლა ამას პროცესი, ნუ ძალიან უნდა მოინდომო, რომ ამას პროცესი დაარქვა. ნუ ახლა ამბები. Ну, საქმე იმაში გახლავთ, რომ აი ეს ეკლექტური გაერთიანება, რომელსაც ქართული ოცნება ქვია, ხო, რომელსაც არაფერი არ აერთიანებს, ახლა არც მსოფლმხედველობა, არც რაღაც ადამიანური სიმპათია, არაფერი არ აერთიანებს, აერთიანებს ერთადერთი ადამიანი, ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი, ხო? ანუ წმინდა სუბიექტური ფაქტორი, პიროვნული ფაქტორი და ის არის შემკვრელი. Ну, ახლა დღეს სანამ ის, ესე რომ ვთქვათ, ამათ წემსავდა, მანამდე, ну, მეტნაკლებად მიუხედავად იმისა, რომ თმეთი იზღებოდა, არაფერში ერთმანეთს არ ეთანხმებოდა, ну, ამ ავტორიტეტის გამო ისინი რაღაც ტიპის თანაცხოვრებას ეწეოდნენ, ხო, ესეთი ოჯახები ახლა ბევრია საქართველოში, ცოცხალს ერთმანეთი რო იზღება, მაგრამ მთელი ცოცხლე ერთად ცხოვრობენ, ხო, სამწუხაროდ. Ано, ай ესეთის როგორც მწყემსის ფაქტორი ხომ შენარჩუნებულია, შეიძლება ის ქართული არ არის ყოველდღიურობაში. ბატონო, აი შეიძლება არის. გადავდივართ ამ თემაზე. მე ვფიქრობ, რომ ბოლო პერიოდში გარკვეულწილად მან გააკეთა დისტანცია ამ პროცესებისგან, სხვადასხვა მიზეზების გამო, ეხლა მე არ დავიწყოთ მიზეზებში ჩაზიებას და მივიღეთ კლასიკური სურათი. ეხლა მე თქვი ამ დღეებში ერთხელ და თქვენთანაც გავიმეორებ, ეხლა არის სიტუაცია, როდესაც რთულად აღსაზრდელი ბავშვები, რომლებიც ბევრჯერ ჩარჩენ კლასში და ასე შემდეგ, მასწავლებელი კრავს მას და მასწავლებელი გავიდა კლასიდან. ხო, ამ დროს რა იწყება, ხო? ეხლა ზოგის კამის ფეხს მოტეხავს და თავში უჩაჩქუნებენ ერთმანეთს, ვიღაცა მეხზე რაღაცას ჩხაპნის, თვითფრინავებს უშვებენ და აი დაახლოებით ეხლა ამის ანალიზი შეიძლება. აი მასწავლებელმა დატოვა კლასი და სანამ ის კლასში არ დაბრუნდება, ეს იქნება ესე. რა თქმა უნდა, ამ ბავშვებს დიდი ხანია სკოლა უნდა დაემთავრებინათ, განვითარებულიყვნენ, წინ წაეწიათ და რაღაცა უკვე სხვა ეტაპზე გადასულიყვნენ. ანუ თვითონ უნდა დაეწყოთ დამოუკიდებელი მოღვაწეობა, მაგრამ ვერ გაიზარდნენ, პირიქით დეგრადაცია განიცადეს. კარგი, ეხლა სხვა შეკრება. ეს კარგი, თქვენ ამბობ დეპუტატების განცხადებებზე. რაც შეეხება პრემიერის და პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებას, გუში პრემიერმა ფაქტობრივად თქვა, რომ ეს თქოთ სტაჟიანი ოცნებელების პოზიცია წამოწია წინ, რომ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ეს ადამიანებიო. მათთან მეტი საერთო აქვს ამის გამო, თუ აი რის გამო თქვენ როგორ აღწევთ? დიანა, ნუ აი ისევ ჩვენ ვიწყებთ პრემიერი, ეს არის ყველაფერი ხალიჩის ქვეშა რაღაც წვრილმანი მამაძაღლები. პრემიერის კლასის მოსწავლეა თქვენი ამ დახასიათებით. კომკავშირის დივანია, ხო, კლასის კომკავშირის დივანია. ნუ ის პიონერ ხელმძღვანელია. აი ამ დონეზე არიან ესენი ყველა მოსწავლეები არიან. პოლიტიკა მათ ხო არ უსწავლიათ, ვერ ისწავლეს, ვერ განვითარდება. ხო, ეხლა გვაქვს ჩვენ იმის ილუზია, რომ რაც არ უნდა რაღაც ინტრიგები და მამაძღლობები დაიწყონ და ეხლა კვირიკაშვილი რაც არ უნდა ცდილობდეს, რომ ამ დეპუტატების გული მოიგოს და კობახიძეს ფეხები დაუბაკუნოს და ის კიდე კაბინეტში იბერებოდეს და რაღაცებს ხვართავდეს, ხო? ეხლა ეს საინტერესოა, ეს სახელმწიფოებრივია. ეს არის აი ეს ქაოსი. მასშტაბებელი სანამ კლასში არ დაბრუნდება, ეს ქაოსი გაგრძელდება. ეხლა ესენი რო შეხვდებიან რა? ვის აქვს იქ ავტორიტეტი? მასშტაბებელი შეიძლება კლას მიღმა ხვდება მათ რაღაც. ეს ხვასაბადებია, კაცო, ამა თუ ინფორმით ის უნდა დაბრუნდეს კლასში და აღადგინოს კონსტიტუციური წესრიგი, ანუ დისციპლინარული უნდა დასვას ყველა მერხელ თავის მერხებზე და ესე რომ ვთქვათ, უნდა აღადგინოს სწავლების პროცესი. ბატონო, ის სანამ 20 წელია სკოლაში ჩარჩენ უკვე მე სკოლის მოსწავლეებმა ხომ იციან, რომ ის არსებობს, ანუ ის როგორც ფაქტორი რჩება იმის მიუხედავად, კლასში ზის თუ არა ოფიციალურად მასწავლებელი. მას თავი, რადგან ის არ ამბობს თავის სიტყვას, ესე რომ ვთქვათ, ვინ არის მართალი, ვინ არის მტყუანი, პროცესში არ შედის. აქედან გამომდინარე ესენი ეხა ეს დავიდარაბა გაგრძელდება მანამდე, სანამ სკოლის მასწავლებელი არ მოვა და არ იტყვის, რომ შენ მართალი ხარ, შენ მტყუანი ხარ, შენ ან ორივე ტყუი ხართ და ეხა ერთად ეს უნდა იყოს. ანუ მას ელოდებიან, ანუ მათ დეფიციტი გაუჩნდათ, უცბად აღმოაჩინეს, რომ საერთოდ მარტო არიან მიტოვებულები და სხვა არაფერი არ იციან, მარტო მუჯულგუნები ისწავლეს ამ პერიოდში, მერხებზე ჩხაპნა და ესე რომ ვთქვა, სხვა მეტი ვერ ისწავლეს, ანუ აკადემია
აკადემიური ცოდნა იმისათვის, რომ დამოუკიდებლად გააგრძელონ ცხოვრება, არ უსწავლიათ ამ ხალხს, თან ერთმანეთს ვერ იტანენ. არაერთიანებს, აი ესეთ სუბიექტური ფაქტორის ირგვლივ პოლიტიკური ძალის ფორმირება, ამიტომ არის დრამა და ტრაგედია ქვეყნისთვის, ხო? იმიტომ რომ პიროვნული ფაქტორი, სუბიექტური ფაქტორია, იმიტომ რომ დღეს ეს კაცი არის, ხვალ შეიძლება არ იყოს. ერთადერთი შემკვრელი პარტიის გრძელვადიანი შეიძლება იყოს მხოლოდ ერთობლივი ფასეულობათა სისტემა. მე გეუბნებით ახლა აი ნუკრი ქანთარიას ხო და იმას რა ქვია კობახიძეს ფასეულობათა სისტემის სოფხედელობრივ ცხრილს რამე აერთიანებს საერთოდ? არსებობს ესეთი აი რაღაცა რაც მათ აერთიანებს გარდა იმისა რომ ბიძინა ივანიშვილის ესე რომ თქვა ანეშინიათ და ან პატივს შემენ აი ამის გარდა რა აერთიანებს ამ ბატონგია რა შანსი არსებობს რომ ივანიშვილი დააბრუნოთ კლასში თქვენ ამბობდით რომ კარგი იქნება თუ ის საპრეზიდენტო კანდიდატი იქნება ამ ფონზე როგორ მოახერხებს ეს უმრავლესობა კანდიდატზე შეთანხმებას თუ ის ვერ იქნება ივანიშვილი და არ იქნება ეს არის ობიექტური აუცილებლობა ხო მე არ ვიცი ახლა ივანიშვილი ესე ის ისეიზამს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ქვეყნისთვის გამომდინარე იქიდან, რომ ამ ქვეყანაში ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრი არ არსებობს და ეს ცუდია, რომ ესე ჩამოყალიბდა. და ერთადერთი ძალის ცენტრი აქ არის ამ ქვეყანაში არის ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი, არა პირადად ის, არამედ მისი ფაქტორი, ხო? აქედან გამომდინარე მას ამა თუ იმ ფორმით მოუწევს პოლიტიკაში დაბრუნება, რატომ? იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ მივიღებთ აბსოლუტურ ქაოსს. რო იყოს თუნდაც ოპოზიციაში ვიღაცა, ვისაც შეუძლია რაღაცა გადაიბაროს, კიდე შვიდათ ვიქნებოდი, მაგრამ იქაც არავინ არ არის. ამ სკოლას, აი სადაც ეს კლასია, თავზე დაგვანხობენ ესენი, ხო? ასანს გაკრავენ და ცეცხლს აუკიდებენ და ეხა თვითონ კისერიც უტეხიათ, ხო? მაგრამ ეს სკოლა ჩვენი ქვეყანაა. და აი ამით თამაშობენ, ამ ჩვენი აქტივით თამაშობენ, ეხა უმწიფარი თინეიჯერები. ბატონგია, თუ აი ამ თქვენს თეორიას კლასის შესახებ მიუყვებით, სადგას მარგველაშვილი, რომელიც აი ამ ფონზე უმრავლესობა კი ერთმანეთ შეიძლება უპირისპირდება, მაგრამ ის ერთიანია, როცა პრეზიდენტი დგას არის მათ წინაშე, რომელიც 2 მაისს მისი საბოლოო სიტყვით აპირებს გამოსვლას. მარგველაშვილი კუთხეში დააყენა მასწავლებელმა, მაგრამ მას შემდეგ რაც ისიც გავიდა, ეხა იქ კუთხიდან ისიც გამოვიდა და იმანაც რაც კამის ფეხი აიღო ხელში, ხო? აი დაახლოებით ამ პროცესში ვართ, ყველა მოსწავლეა პოლიტიკურად ვერავინ ვერ გამვითარდა, ლიდერების გენერაცია ვერ მოხდა ქართულ ოცნებაში. პირიქით დეგრადაცია განიცადეს, ხო? ეხა წარმოიდგინეთ, კლასში რო ჩარჩება ადამიანი, ის ხო მეორე წელს იმაზე უარესია, ვიდრე პირველ წელს უნდა და რაღაცა ესწავლა. აი დაახლოებით ძნერად აღსაზრდელთან სკოლა მივიღეთ, ხო? პარალელური კლასი აქვს ამ კლასს, ანუ ვინ შეიძლება? აი რა აქვს, აი ამაშია პრობლემა ზუსტად. არავინ არის, რომ გვერდზე ოთახიდან შემოვიდეს და ე ბიჭო, რა შობით გაჩერდით უთხრას? ან გაყაროს ესენი და თვითონ შევიდეს კლასში. არავინ არ არის, ამაშია პრობლემა. ამიტომ არის ერთადერთი ვარიანტი, არ არის ეს იდეალური, მაგრამ ერთადერთი ვარიანტი მასწავლებლის დაბრუნება და ორ ეტაპად ამის შემდეგ ქვეყნის განვითარების ესე რომ ვთქვათ, განვითარების გაგრძელება თუ დაწყება, მე არ ვიცი როგორ დავარქვა უკვე დავიბენი 85 წელი ისევ ტრიალებთ რაღაც ჯოჯოხეთში, ხო? მე იმას ვამბობ, რომ პირველ ეტაპზე მან უნდა აღადგინოს ახლა ინსტიტუციური წესრიგი. ინსტიტუციური წესრიგი რო აღდგეს, მარტო ამ ბავშვების დაშოშმინება ამას არ ყოფნის. თვითონ უნდა მოახდინოს თავისი ლეგალიზება. ანუ ჩრდილოვან მართლობაზე ლაპარაკი უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს აზიანებს ქვეყანას, აზიანებს პირადად მას, იმიტომ რომ ანუ ვერცერთი ფორმით ის ვერ დაარწმუნებს ვერავის, რომ რაღაც შინაგან ემიგრაციაში წავიდა და მაინც აი ამაში იქნება საუბარი მის ჩრდილოვან გავლენაზე. დიანა, ამაშია ზუსტად უბედურება, რომ ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ის არ ერევა, მაგრამ მაინც მას ბრალდება ყველაფერი. ამიტომ მას იმის კომფორტი, რომ გავიდეს ეხლა პოლიტიკიდან არ აქვს, ხო? არა აქვს, არც პიროვნულად არა აქვს და ქვეყანა აქ ისეთი ქაოსი დაიწყება, რომ ღმერთმა არქნას, ხო? აქედან გამომდინარე, თუ მას გასვლა უნდა და კარებს ეძებს, მისი კარები არის ძალიან მარტივი, ხო? უნდა გახდეს პრეზიდენტი, ან რაღაც ფორმით უნდა გახდეს სახელმწიფოს მეთაური, ფორმალიზება უნდა მოახდინოს, ამით აღდგება ინსტიტუციური წესრიგი ქვეყანაში, ეს არის პირველი ეტაპი. ის უნდა გახდეს გარანტი 2020 წლის არჩევნების კონკურენტულ ჯანსაღ გარემოში ჩატარების, უნდა მივიღოთ მულტიპარტიული პარლამენტი და მე თუ უნდა წავიდეს და თუ უნდა დარჩეს, კაცო.
მაგრამ აი ეს ჩრდილოვანი მართველობა, ეს ინსტიტუციური წესრიგის არარსებობა ქვეყანაში, ეს ხრავს ქვეყანას. აი ეს დეგრადაცია, აი ეს ყველაფერი, რა ჩვენ ახლა უყურებთ. თქვენ გონიათ ესენი მართლა რამაზე რაზე უნდა შეთანხმდნენ? კიდევ ერთხელ ნუკრი ქანთარია და ეს რა ქვია, აი იმაზე შეთანხმდნენ ბატონია, რომ ნუკრი ქანთარიაც ჩართული იქნება და ეცოდინება ნინია კაკაბაძეს უჭერენ სიტყვაზე მხარს თუ ზაზა შათირიშვილს. აუ ეს არის თემა, ხო? არაფერი არაერთიანებთ. ეს საკითხი ნინია არ იქნება, ვიღაცა ჭიჭკია იქნება, რა მნიშვნელობა აქვს? მათ არა აქვთ ერთობრივი სოფხედველობრივად აბსოლუტურად სხვადასხვა მიმართულებით მიდიან. ბუნებრივი ანტაგონიზმია მათ შორის, ხო? ისინი ყველად პარაზიტირებენ ბიძინა ივანიშვილის რესურსებზე და ეს მყვებავი სხეული ეხა ცოტა ხნით რომ გამოეცალა, მოშივდათ და ერთმანეთს ჭამენ. აი ეს მოხდა. რომ გამოეცალა ეს საიდან ვიცით? გამძანეთ? რომ გამოეცალა ეს პროცესებიდან ჩანს, დიანა. ბიძინა ივანიშვილი რომ ამაში მონაწილეობდეს, გასუსულები იჯდებოდნენ. აი ეს მარაზმი არ იქნებოდა დღეს. მას გარკვეული დისტანცია აქვს, შეიძლება ტაქტიკური დისტანცია დაიჭირა, რომ ამათ ანახოს, რომ ის გარეშე არარაობები არიან. ბატონია, თქვენ ელოდებით თუ არა ამ ფონზე იწერება ბევრი პრემიერობის ახალ სავარაუდო კანდიდატზე, ასევე ჩემთვის მაგალითად ნაკლებ სარწმუნოა, რომ ის იყოს საპრეზიდენტო კანდიდატი, მაგრამ ვიზე შეჯერდება ოცნება, იმიტომ რომ ეს სისტემებია, რომელშიც ალბათ ივანიშვილის ხელი აუცილებლად იქნება, თუ ნუკრი ქანთარიას და მამუკა დინარაძის ურთიერთობებს არაწესრიგებს, ის ალბათ საპრეზიდენტო ან საპრემიერო კანდიდატის შერჩევას ვერც ვერ აუვლის ან არაუვლის. ბევრჯერ მითქვამს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ხო? ჩვენ გვაქვს ინსტიტუციური კრიზისი, ხო? აქედან გამომდინარე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ქართული ოცნების კანდიდატი ვინ იქნება. ამ ერთადერთი ფუნდამენტური და რაღაცა ოპტიმიზმის ან იმედის მომცემი იქნებოდა, რომ თვითონ ბიძინა ივანიშვილი ყოფილიყო, აეღო გამხდარიყო სახელმწიფოს მეთაური, ანუ ინსტიტუციური წესრიგი აღდგენილი. თუ ის არ იქნება, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს ვინ იქნება? ნებისმიერს დაადეთ ხელი, იმიტომ რომ ლიდერები იქ არ არსებობენ. ერთი დიდი რუხი მასაა, მეტი არაფერი არ არის, პრემიერ-მინისტრიდან დაწყებული და არ ვიცი უკანასკნელი რომელიღაც რაიონული ორგანიზაციის დამლაგებლით დამთავრებული. ყველას ერთი და იგივე ავტორიტეტი აქვს საზოგადოება. ეს არის პრობლემა. ვერ მოახერხეს ლიდერების დეგრადაცია, რა ქვია, გენერაცია პარტიაში. ჩვენ გვჭირდება სისტემური რეფორმა, მართლობითი სისტემის რეფორმა გვჭირდება. ვირიკაშვილი იქნება თუ სიკინჭილაშვილი, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეს კი ბატონო, ჟურნალისტს ეს არის საინტერესო, მაგრამ სახელმწიფოებრივად ეს აბსოლუტურად არანაირ მნიშვნელობის მატარებელი არ არის. გასაგებია. დიდი მადლობა გია ხუხაშვილს, რომლის იდეაც არის, რომ საუკეთესო გამოსავალი რეალობიდან იქნება ივანიშვილი ჩაერთო საპრეზიდენტო არჩევნებში და ის ფორმალურ ხელისუფლებას დაუბრუნდეს ამ გზით. დიდი მადლობა მას. რეკლამის შემდეგ ჩვენ ერევანში შექმნილ ვითარებაზე ვისაუბრებთ. ეს არ არის ერთი ლიდერის წინააღმდეგ გამოსვლა, ეს არის პროტესტი 20 წლიან სისტემაზე, როცა ბიზნესი და პოლიტიკა გადაჯაჭვულია. ახლა იწყება ვაჭრობა ოლიგარქიულ სისტემასა და ენერგიულ სახალხო მოძრაობას შორის. პროტესტი სომხეთში არის მხოლოდ პროტესტი სომხეთში და არაფერი მეტი. ეს შეფასებებია კავკასიის საკითხების სპეციალისტის თომ დევაალის წერილიდან, რომელიც ფორინ პოლისიში დაიბეჭდა ერევანში. რუსეთის საელჩოსთან უსაფრთხოების ზომებია გამკაცრებული. ნიკოლ ფაშინიანი, რევოლუციის ლიდერი, ამბობს, რომ ძალაუფლების მართველი პარტიის ხელში დარჩენის შემთხვევაში მხოლოდ სარქსიანის წასვლა არაფერს შეცვლის, რომ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ხალხის რჩეული უნდა იყოს ხავერდოვანი რევოლუციიდან. ამის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ მასა და პრემიერობის მოვალეობის შემსრულებელ კარენ კარაპეტიან შორის შეხვედრა ჩაიშალა. სომხეთის პრემიერ-მინისტრი არმენ სარქისიანი, სერჟ სარქისიანი უკაცრავად 23 აპრილს საპროტესტო აქციების მე-11 დღეს გადადგა. ორმაის პარლამენტი ახალ პრემიერს აირჩევს, არსებობს ასეთი ინფორმაცია, ასევე ცნობილია, რომ ფაშინიანს მისი პარტია ელკი წარადგენს კანდიდატად. სომხეთის პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა რესპუბლიკის პრეზიდენტს არმენ სარქისიანს პოლიტიკური კრიზისიდან გამოსვლის გზები შესთავაზა, მათ შორის პარლამენტის დათხოვნა და რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნების ჩატარება. ამის შესახებ კარაპეტიანის განცხადებაშია ნათქვამი. მან მინისტრთა კაბინეტის ხდომაზე თქვა, რომ დღეს უნდა შემდგარიყო შეხვედრა ოპოზიციის ლიდერს ნიკოლ ფაშინიანთან არსებული
ადგილი ვითარების განსახილველად და გამოსავლის მოსაძებნად, თუმცა შეხვედრა არ შედგება, რადგან ოპოზიციის ლიდერმა ცალმხრივად წამოაყენა ახალი მოთხოვნები კერძოდ ფორმატისა და დღის წესრიგის შესახებო. Სომხეთის პრემიერ-მინისტრის გადადგომას თბილისში შემდეგი გამოხმაურებები მოყვა. პრემიერ-მინისტრმა კვირიკაშვილმა თავის კოლეგას, ჩვენ გვახსოვს, ვიდრე ის თანამდებობაზე იყო, ტვიტერის მეშვეობით გამარჯვება მიულოცა. ამის შემდეგ ოფიციალურ პირებს კომენტარი არ გაუკეთებიათ. დეპუტატმა უმრავლესობიდან გიავორსკიმ თქვა, რომ მთავარია მშვიდი ვითარება და სტაბილურობა ჩვენ სამეზობლოში. ეს არ არის ის საკითხი, რომელიც საქართველოს მარტო იმიტომ არ აინტერესებს, რომ კეთილმეზობლური ურთიერთობა აქვს მეგობრულ ქვეყანასთან. ეს პრაგმატული ინტერესია სტაბილურობის იმედია, რომ საერთო ენას გამოძებნიან დაპირისპირებული მხარეები და იმედია, რომ თვითონ რესურსი პარლამენტში პოლიტიკურ გუნდებში, რაც არსებობს, გამოყენებული იქნება, თქვა ვოლსკიმ. დეპუტატმა სერგი კაპანაძემ კი ევროპული საქართველოდან თქვა, რომ თბილისმა ნებისმიერ შემთხვევაში უნდა შეინარჩუნოს კეთილმეზობლური ურთიერთობები სომხეთთან. Параллелურად ცნობილი ხდება, რომ ოპოზიცია სახალხო კანდიდატს მიტინგზე აირჩევს. ამის შესახებ საპროტესტო მოძრაობის ლიდერმა უთხრა ჟურნალისტებს, ოთხშაბათ საღამოს რესპუბლიკის მოედანზე დემონსტრანტები მიტინგზე შეიკრიბებიან, ანუ დღეს, სადაც პაშინიანის თქმით პრემიერის კანდიდატურას განიხილავენ. ჩვენ პარალელურ რეჟიმში შეგვიძლია თვალი ვადევნოთ სიტუაციას, რა ხდება ამ წუთებში ერევანში და ჩვენი სტუმრები იქნებიან გიორგი ტუმასიანი, საერთაშორისო ურთიერთობა და სპეციალისტი, ინა სუქიასიანი, ბლოგერი. მე მინდა მათკითხო, დიდი მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. მინდა ინათი დავიწყო, რა ვითარება ახლა? თქვენ როგორ შეგიძლიათ ახსნათ სიტუაცია, რაც ახლა ხდება? ეს არის რაღაც დარეგულირებისკენ, გამოსავლის ძიებისკენ მიმართული იქმედება, თუ აირია, როდესაც რაღაც პროცესი მიდის ქუჩაში, ასევე პრემიერის მოვალეობის შემსრულებელი არსებობს, რომელიც საკუთარ დღის წესრიგზე საუბრობს და ეს ხშირად ქუჩის მოთხოვნებს არ ემთხვევა. აი, თქვენ როგორ ხედავთ მოვლენების განვითარებას? მოგესალმებით. ანუ ჩემი აზრით, ის რაც დღეს ქუჩებში ხდება, ეს არის იმის გაგრძელება, რითიც დაიწყო ეს საპროტესტო აქციები და ეს მოძრაობა საერთოდ. იმიტომ რომ ყველას გვესმის, რომ იმ პარტიამ, რომელმაც იყო ხელისუფლებაში და რომელმაც წააგო, იმიტომ რომ გამოსულმა ხალხმა პირადად სერ სარქისიანს კი არ უთხრეს უარი, უთხრეს ანუ მართველ გუნდს. აი, კაფი უარი. ანუ ერთი კაცის წასვლით ეს საპროტესტო მუხტი არ გაჩერდება, ეს ფაქტია. არ გაჩერდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ განაცვლება ხდება ახლა, ანუ ერთი იგივე პარტიის წარმომადგენელ პრემიერის მეორე იგივე პარტიის წარმომადგენლით. და ეს არის ახლა პირდაპირ, რო ვთქვათ, იმ ხალხის მოტყუება, ვინც გავიდა და თავის უფლებების დაცვას სითხოვს. გამოსავალი არის ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, თუ აი საქმე იმაშია, რომ არსებულმა პარლამენტმა უნდა აირჩიოს პრემიერი. თქვენ ვიცი, რომ ჭიდრო კონტაქტი გაქვთ იქ ადამიანებთან, გაქვთ პირადი კომუნიკაცია და იცით რეალურად ვითარება. რამდენადაც მე მესმის, ანუ რამდენადაც მე შემიძლია დასკვნა გამოვიტანო, ფაშინიანის თქმითაც კი იმ კანონმდებლობის მიხედვით, რომელიც დღეს არსებობს სომხეთში, ანუ არჩევნების ჩატარება, რომელსაც ექნება ლეგიტიმაცია, შეუძლებელია. აქედან გამომდინარე, ფაშინიანი ითხოვს დროებით ხელისუფლების, ასე ვთქვათ, შექმნას, კანონმდებლობის შეცვლას და ამის მერე, ანუ ახალი არჩევნების, საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას. კიდევ იცით რა უნდა დავამატო, რომ ლაპარაკი მიდის ახლა მართველი გუნდი, როდესაც ლაპარაკობს, რომ კარენ კარაპეტიანით უნდა გავანაცვლოთ ხო სერ სარქისიანი და ის იქნება ჩვენი კანდიდატი, აქ უკვე სხვა საკითხიც დგება. კარენ კარაპეტიანი არის, თუ სერ სარქისიანზე არავინ არ ფიქრობდა, რომ ის მკვეთრად კრემლის დანიშნულია და მკვეთრად კრემლის ინტერესებიდან გამომდინარე ზის, იქ სადაც ზის, კარენ კარაპეტიანი არის გაზპრომში ნამუშევარი, მოსკოვიდან ჩამოსული და პირდაპირ პუტინის პერსონასთან დაკავშირებული პერსონა. და ამასაც აქვს, ანუ მე მგონი, ანუ ეს შიშები არსებობს, რომ არ მოხდეს აი ამ დროებითი ადამიანების დარჩენა უფრო ხანგრძლივად. შიში არსებობს და შიში ლეგიტიმურია, იმიტომ რომ ხალხს აღარ
ლოზუნგი, თუმდაც აი ამ გამოსვლების ლოზუნგიც იმაზე მეტყველებს, რომ ხალხს აღარ უნდა ეს მართველი გუნდი. ანუ თუ იყო უარყავი სერჟი, ეხლა არის უარყავი სერჟი კარაპეტიანი და რესპუბლიკური პარტია მთლიანად. კარგი, გიორგის მოусმინოთ, თქვენ დაგიბრუნდებით. როგორ ფიქრობთ, პროცესები, რომელიც ქუჩაში დაიწყო, ქუჩამ უნდა მიიყვანოს ბოლომდე, თუ არსებობს რესურსი, რომ რაღაც პოლიტიკური დიალოგით მოხდეს ახალი მართლობა, მართლობის შემოყვანა ერევანში, სომხეთში? მოგესალმები დიანა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროცესი პირველ რიგში წარიმართოს ყველა მხარის ჩართულობით და სწორედ ამიტომ დღეს სომხეთის პრეზიდენტის განცხადებით, არმენ სარქისიანის მიმართვით, არის მოწოდება ყველა პოლიტიკური ძალისათვის, რომ გაერთიანდნენ და ერთ სივრცეში განიხილონ აღნიშნული პროცესები. იქედან გამომდინარე, რომ პროცესებში ასევე მეორე ოპოზიციური ძალა ჩაერთო გაგიხ წარიკიანის ხელმძღვანელობით. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ პროცესი დიალოგის რეჟიმში გაგრძელდეს, თუმცა ამავდროულად ქუჩის აქციები, იქედან გამომდინარე, რომ მუხტი ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყანაში, გაგრძელდება და ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს სპონტანურად დაგეგმილ აქციაში მონაწილეობს 10,000-ობით მოქალაქე, რაზეც უკვე დეტალურად შემდგომში შევხვდებით ვისაუბროთ. ანუ გიორგი, როგორ ფიქრობთ, ეს ადამიანები, რომლებმაც პირველ გამარჯვებას მიაღწიეს, არ გაჩერდებიან, ვიდრე ლიდერი არ გახდება სომხეთის, ვინმე მათი წრიდან, ანუ პაშინიანი, ანუ ხავერ რევოლუციის ლიდერი თუ არ გახდება ქვეყნის ლიდერი, ისინი პროტესტს არ შეწყვეტენ? თქვენ ასე ხედავთ, თქვენ ხედავთ ვითარებას, რომ ისე განვითარებულს, რომელიც დასრულდება პაშინიანის პრემიერობით? ნათლად მინდა გამოვკვეთო, რომ სომხეთში მოქალაქეების ინტერესი არ არის ფაშინიანის ხელისუფლებაში მოყვანა. მოქალაქეების და მოსახლეობის ლოზუნგი და მოწოდება მთავარი არის დღევანდელი მართველი გუნდის შეცვლა, რომელიც უკავშირდება არსებულ ოლიგარქიულ სისტემასა და კორუფციას. და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაშინიანი, მიუხედავად იმისა, რომ არის აღნიშნული აქციების მთავარი მამოძრავებელი და ლიდერი, არ გახლავთ მთელი ოპოზიციური სპექტრის გაერთიანებული კანდიდატი და არ არის პოლიტიკური ოპოზიციური კანდიდატი, რომელსაც უფრო მეტი ძალა შეიძლება ჰქონდეს, იყოს რაღაც გამაერთიანებელი რაღაც ტიპის პოლიტიკური, ვთქვით, პარტიების. სწორედ ეს არის მთავარი კითხვა დღეს საექსპერტო წრეებში, რადგანაც ფაშინიანის გარდა ჩვენ სხვა ლიდერს ვერ ხედავთ, თუმცა ვერ შევთანხმდებით იმაზეც, რომ ფაშინიანის პოლიტიკური ძალა, სამოქალაქო ხელშეკრულების პარტია, არის სწორედ ის ძალა, რომელსაც ფართო მხარდაჭერა აქვს მოსახლეობაში. შესაბამისად, თუ ფაშინიანის გარდა სხვა პოლიტიკური ლიდერი ამ ეტაპზე არ გამოიკვეთა, რა თქმა უნდა, ლოგიკურია, რომ სავარაუდოდ აღნიშნული მანიფესტაციის მონაწილეები შეარჩევენ სწორედ ფაშინიანს მომდევნო კანდიდატად პრემიერ-მინისტრობის გარდამავალ პერიოდში. კარგი, ინას მოусმინოთ, ინა როგორ ხედავს პროცესს, ის დასრულდება თუ არა აი ამ ხავერდოვანი მოძრაობის რევოლუციის ლიდერის ხელისუფლებაში მოსვლით? იცით რა, მინდა არ დავეთანხმო ახლა გიორგის, იმიტომ რომ ესეც ლაპარაკობ ხე თუ პროცენტებზე წავიდა საუბარი და მართლაც ფაშინიანს არ აქვს დიდი პროცენტი აღებული არჩევნებზე, მაგრამ როდესაც ამოდენობით ხალხი გამოდის შენი სახელით, ეგ უკვე რაღაცის მეტყველია. არ არის ყოველთვის რომ პროცენტები რაღაცნაირად ვთქვათ წყვეტს, უფრო ვიდრე ხალხის ნება. ეს ერთი რაც მინდა ვთქვა. ინა, ასევე მინდა კითხოთ, აი სისტემების ძალა მიდის ახლა სახალხო მოძრაობასა და აი ოლიგარქიულ სისტემას შორის. ამაზეა საუბარი. ეს ხომ ერთი კაცის განცხადების დაწერით არ დასრულდება? როგორ ჩანს ეს რეალობაში ამ ბრძოლის ნიშნები? დღევანდელ რეალობაში ის ოპოზიციური ძალები, ვინც განზე იყო, ანუ დამდგარი და უერთდებიან ახლა პაშინიანის მოძრაობას, იგივე წარუკიანის გვარი იყო აქ დასახელებული. წარუკიანი არის ყოველთვის ხან აქეთ ხან იქით, ეს არის რაღაც ადგილობრივი ძალა, სადაც დაინახეს გასაგებია. ხო, ამ იმიდან, ასე რომ ეხლა ვინ უერთდება ამ მოძრაობას, ეს არ არის მთავარი. ის არის, რომ ფაშინიანიც კი არ განიხილება როგორც მუდმივი, ვთქვათ, საპრემიერო კანდიდატი, იმიტომ რომ იქ საუბარი მიდის დროებით ხელისუფლების
პრემია, ანუ აი ერთი კვირით ან 10 დღის მანძილით შერჩეულ პრემიერზე, რომ აი რაღაც კანონმდებლობის ფარგლებში მოხდეს ის ცვლილებები საარჩევნო კანონებში, რომ მეორე უკვე იყოს უფრო ასე ვთქვათ როგორ გითხრათ, ლეგიტიმური არჩევნები უფრო ჩატარდეს და პარლამენტს ქონდეს ნდობა ხალხის. აქ საუბარი ამაზეა და მე არ მგონია, რომ დღესდღეობით რაღაც ესეთი უაზრო კანდიდატების წარდგენით, როგორიც არის კარენ კარაპეტიანი ან კიდევ ვიღაც სხვა, იმიტომ რომ ხალხისთვის ეს არის უაზრო კანდიდატები, რომ ეს ხალხი დაიშლება. მე მინდა გიორგის ვკითხო, ყოველთვის როცა ასეთი ტიპის გამოსვლებია, რევოლუციებია, სულ ხედავენ მესამე ძალას, რომელიც ამ პროცესში არის ჩართული. თომ დევალის ციტატით დავიწყეთ ჩვენ ეს ბლოკი, ის კავკასიოლოგია, ბრიტანელი ჟურნალისტი, და ამბობს, რომ ის რაც ხდება სომხეთში არის ის რაც ხდება სომხეთში და არაფერი მეტი. ანუ მას რჩება შთაბეჭდილება, რომ ეს მხოლოდ შიდა პროცესია და არც ერთი გარე ძალა მასში არ მონაწილეობს. თქვენ როგორ უყურებთ ამას და რუსეთის როლზე მუდმივად საუბრობენ, იმიტომ რომ სომხეთს აქვს კეთილ მეზობლური დამოკიდებულება რუსეთთან, შეიცვლება თუ არა ახალი ლიდერის შემთხვევაში ეს ურთიერთობები? დიახ, როგორც თომ დევალმა აღნიშნა, სომხეთში პროტესტი არის უბრალოდ სომხების პროტესტიო და შესაბამისად ამაში იგულისხმება ის, რომ ეს პროტესტი მომდინარეობს სწორედ ხალხისგან. რაც უკავშირდება, როგორც უკვე მოგახსენეთ, 19 წლის განმავლობაში არის რესპუბლიკური პარტია ქვეყნის მართველ სადავეებთან და ამ პერიოდში ქვეყნის მოსახლეობის ემიგრაცია, კორუფციასთან ბრძოლის საკითხები და კორუფციული მდგომარეობა, ოლიგარქიული სისტემა იმდენად გამწვავდა, რომ მოსახლეობისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტვირთია, მათ შორის სოციალურ-ეკონომიკური მიმართულებით. შესაბამისად, მოსახლეობის მთავარი მამოძრავებელი ახლა მიმართულება არის ამ ელიტის შეცვლა, იმ ელიტით, რომელიც აი ამ პრობლემებს მოაგვარებს, და აქ უკვე საუბარი არ არის და მინდა მკვეთრად თქვა მკაფიოდ, რომ ამ პროცესებში საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე საუბარი არ ყოფილა. აქ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არ არის სომხეთის საგარეო პოლიტიკური და გეოპოლიტიკური ხედვების ცვლილება. შესაბამისად, რუსეთის როლს როცა ვეხებით ჩვენ, რა თქმა უნდა, რუსეთისთვის მართველი რესპუბლიკური პარტია მისაღებია, თუმცა იქედან გამომდინარე, რომ მასშტაბური პროტესტი უკავშირდებოდა პრაქტიკულად მთელი მოსახლეობის წინააღმდეგობას არჩეული პრემიერ-მინისტრის მიმართულებით, ჩვენ დავინახეთ, რომ რუსეთის მხრიდან ვერ დაფიქსირდა პოზიცია სერჟ სარქისიანის შენარჩუნებასთან დაკავშირებით. თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ რუსეთი კარგავს იქ საკუთარ გავლენას, რადგან სანამ რესპუბლიკური პარტია არის ქვეყნის ხელმძღვანელობაში, ძირითადი საგარეო პოლიტიკური ვექტორი რჩება უცვლელი. ხოლო ნიკოლ ფაშინიანის არჩევის შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ, რომ მისი პოზიციაც არის როგორც რუსეთთან, ასევე ამერიკასთან და ევროკავშირთან. ანუ ეს დივერსიფიცირებული საგარეო პოლიტიკა კვლავ აქტუალური იქნება ნებისმიერი ლიდერის შემთხვევაში. ჩვენ ახლა ვხედავთ და დღევანდელ განცხადებაში ფაშინიანი აღნიშნავს, რომ აპირებს სხვა ელჩების შეხვედრის შემდგომ შეხვდეს რუსეთისა და ამერიკის ელჩებს სომხეთში. შესაბამისად, მისი მთავარი მამოძრავებელი ძალა არის ახლა მხარდაჭერის მიღება სომხეთის ძირითად პარტნიორებისგან. ეს არის, რა თქმა უნდა, ევროკავშირი, რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები, რათა შეძლოს სომხეთის შიდა პოლიტიკური პროცესების ცვლილება საგარეო პოლიტიკური ვექტორის საკითხის გადადებით, რაც შეიძლება აღმოჩნდეს შემდეგი ეტაპი, როდესაც პარლამენტში გვექნება ახალი კონფიგურაცია და საპარლამენტო. დიდი მადლობა, ჩვენ ვცდილობდით აგვეხსნა რეალობა, რომელიც დღეს არის სომხეთში. გიორგი ტუმასიანი და ინა სუქიასიანი იყვნენ ჩვენი სტუმრები. დღის ამბები 4-ზე დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს პარასკევს შევხვდებით. ხვალკი თქვენთვის ლევან ჩხაიძე იმუშავებს 2-ზე და 4-ზე. საღამოს კი გელოდებათ პოლიტმეტრი ნინო ჟიჟილაშვილთან ერთად დროებით.